Ramerta di devolo. Romelic harčen smiera holeni liezni s patroni. Šen mogen detta šen cine še movedit. Hele bi zeca dvok sam korobili. Také vedrebit. Guli ria goks. Šenic galobistvis. Rokort šoma vlebis. Čagrulebisa da gačirvebulebis vedreba še ismen. Ise še ismine čveni vedrebac, romen sa cahla ahvavlent. Mogu madele is, risi ime dic guauks, da guašore govelive, risi cque šinija. Homer to čemo, telim soplio gan sac delis sina šed gas, cqalo bit kad mog hede da, ubedure biskan gvihseni. Ღმერთო ჩემო, დაგვიფარე ყოველგვარი სიავისგან და იყავ ჩვენი თკმაყოფილი. მოგვიტევე, დაგვიცავი უბედურებისგან, სიკეთეს მოაკლებ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ახლა ხელაპყრობილი წარმოთქვამენ. ამინ. დაიფარე ღმერთო. Ჩვენი ქვეყანა და ხალხი შვება უწყალობე ყველა დაავადებულს და გამოაჯამრთელე დარდი განუქარვე დადარდიანებულ ადამიანებს და შეეწიე გაჭირვებულებს. ღმერთო, დაიფარე ჩვენი ქვეყანა, დაიფარე მთელი მსოფლიო ყოველგვარი უბედურებისგან, განსაცდელებისა და კატასტროფებისგან. რთული დღეები გვიდგას ღმერთო, შეგვაძლებინე შევინარჩუნოთ ერთიანობა, ხნეობა, თანადგომა და ურთიერთსიყვარული. ღმერთო, შეეწიე ყველა იმ ადამიანს, რომლებიც დღედაღამ თავდაუზოგავად იღწვიან შენი კმაყოფილების მოპოვებას. ღმერთო ჩემო, ნუ მოგვივლენ ისეთ განსაცდელს, რომელსაც ვერ გაუძლებთ. გაგვიიოლე ჩვენი ამ ქვეყნიური გამოცდა, მოგვეც ძალა და მხნეობა, რათა გაუძლოთ ამ განსაცდელს. ღმერთო, მოგვეცი მოთმინება, გონიერება და ნუ მოგვაკლებ შენს წყალობას. დაგვიფარე ღმერთო, ამ ქვეყნადაც და საიქიოშიც.